გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 6-ზე. მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ნამახვანის პროტესტი რიონის ხეობისკენ დაიძრა. მოსამართლეთა კონფერენციამ კი ბირჟა მაფიის საქმის, მელიას საქმის, დეკანოს მამალაძის საქმისა და თბილავიამშენის საქმის მოსამართლეები იუსტიციის უმაღლეს საბჭოში აირჩია. ამ თემებზე ოდნავ მოგვიანებით უფრო ვრცლად. მანამდე კი დღევანდელ დღეზე. დღეს გენერალი კვინიტაძე მთაწმინდაზე ქაქუცა ჩოლოყაშვილის გვერდით დაკრძალეს. 26 მაისი 25 თებერვალზე იმარჯვებს. ეს პრეზიდენტის სიტყვიდან ფრაგმენტია. 103 წელი პირველი რესპუბლიკის დაარსებიდან, რომლის დამფუძნებელმა მამებმა და მათ შორის გიორგი კვინიტაძემ ემიგრაციაში დაასრულეს სიცოცხლე. ქართული ისტორიის ეს დრამა საფრანგეთშიც გაგრძელდა. ცნობილია, რომ ნოე ჟორდანია მარცხში დიდწილად სამხედროებს ადანაშაულებდა, რასაც დემოკრატიული რესპუბლიკის ბოლო მთავარსარდალმა ასევე წვავედ უპასუხა. ვინ იყო დამნაშავე და რატომ გაიმარჯვა მაშინ 25 თებერვალმა 26 მაისზე დისკუსია დიდხანს გაგრძელდა, მაგრამ რა თქმა უნდა ერთი სიმართლე და მტყუანმართალი არავის დაუდგენია. საბჭოთა რეჟიმმა ყველაფერი ჩამოწერა და ყველა კვალი წაშალა. ნახოთ მთავარი მომენტები წითელ არმიასთან მებრძოლი გენერლის მეორე დასაფლავებიდან. დამოუკიდებლობის ისტორია კი ასე დაიწყო. 1918 წლის 26 მაისი, კვირა, ნაშუადღევი, 5 საათი და 10 წუთი თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ მეფის ნაცვლის რეზიდენციაში სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. დამოუკიდებელმა ქვეყანამ არსებობა არასრული 3 წლის თავზე საბჭოთა რუსეთის ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს შეძლო. ასეთია სამ წინადადებაში ჩატეული დამოუკიდებლობის თანამედროვე ისტორია. დღეს ამ დარბაზში მოკვდა ერთი სახელმწიფო და აი ახლა ამავე დარბაზში უნდა იშვას მეორე სახელმწიფო. ეს ეროვნული საბჭოს თავმჯდომარის ნოე ჟორდანიას სიტყვებია. დამოუკიდებლობის აქტიც მანვე წაიკითხა. იყო ტაში ოვაციები, მაგრამ არ იყო ჰიმნი იმ მიზეზის გამო, რომ ის არ არსებობდა მაშინ. 1918 წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი ორჯერ წაიკითხეს. მეფის ნაცვლის სასახლის დარბაზში და წაუკითხეს ხალხს სასახლის აივნიდან. იყო კიდევ 26 მაისი 1919-ში და 1920 წელს, როცა ზეიმის კულმინაციად იქცა ყვავილებში ჩაფლული ეტლის გამოჩენა, რომელშიც ნოე ჟორდანია და საგარეო მინისტრი ევგენი გეგეჭკორი ისხდნენ. მესამე 26 მაისი არ ყოფილა, უпростоრედ იყო ბოლშევიკებმა თავად იზეიმეს, რომ ამით თავიდან აეცილებინათ პროტესტი და გამოსვლები, მაგრამ ასე მაინც არ მოხდა. 1922 წელს 26 მაისი არავის უზეიმია და არც საპროტესტო გამოსვლებს მოჰყოლია რაიმე შედეგი. ამის შემდეგ იყო 70 წლიანი წყვეტა. 1991 წლის 31 მარტს იმართება რეფერენდუმი, რომელზეც საქართველოს დამოუკიდებლობას მისცეს ხმა. იმავე წლის 9 აპრილს კი უმაღლესი საბჭოს სესიაზე საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი მიიღეს. ზუსტად გამსახურდიამ დამოუკიდებლობის დღე ეროვნულ დღესასწაულად გამოაცხადა. ამ დღეს ვერ მოესწრო ადამიანი, რომელიც საბჭოთა რეჟიმთან დაუღალავი ბრძოლის სიმბოლო იყო. დისიდენტებს შორისაც გაუტეხელობით გამორჩეული ეროვნული გმირი მერაბ კოსტავა. დღეს მისი დაბადების დღეა, იგი 82 წლის გახდებოდა. თანამედროვე დამოუკიდებელ საქართველოს ახლა 30 წლიანი ისტორია აქვს. ამ 30 წელში ყველაფერი ეტევა, ეს იყო წლები ომით, სამხედრო გადატრიალებით, რევოლუციით, კონფლიქტებით, უამრავჯერ გადაწერილი და ხშირად პოლიტიკურ ინტერესს მორგებული კონსტიტუციით.
მუდმივად სადავო მართსაჯულებით. აბსურდული დილემით უსაფრთხოება თუ დემოკრატია, გამართული სერვისებითა და ადამიანის უფლებათა იგნორირებით. ხელისუფლების არჩევნების გზით შეცვლის მხოლოდ ერთადერთი პრეცედენტით. რამდენიმე მილოცვა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. Happy Independence Day, Sakartvelo. Gilosavt. Damoukideblovis dress. საქართველოსა და ევროკავშირს შორის ურთიერთობა ჩვენი პარტნიორობიდან კიდევ უფრო მეტ სარგებელს მიიღებს. On behalf of the Lithuanian people, I send best regards and wishes to all of you. Gilats aft, Damauki, Deblovis, Dres, Sakartvelo. დღეს 26 მაისს სასამართლო სისტემა 4 ახალი პერსონის და შესაბამისად მართსაჯულების ბედს კიდევ ერთხელ წყვეტს. დიზაინური რეფორმები, რომელიც არ ეხება მთავარს, ჭკვიანურად დაგეგმილი სტრატეგია, როდესაც ფურცელზე პროგრესი იქცევა სასამართლოს დახმარებად, ამბობს იურისტი ვახუშტი მენაბდე. კლანი უნდა დასრულდეს. დღეს ამ ლოზუნგებით შეაცილეს მოსამართლეები კონფერენციაზე, სადაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს 4 წევრი აირჩიეს. ბადრი შონია 291 ხმით, თემურ გოგოხია 278 ხმით, გოჩა აბუსერიძე 274 ხმით, ლევან მიქაბერიძე 283 ხმით. და რადგან მოსამართლეების სახელდაგვარებზე მეტად მნიშვნელოვანია საქმეები, რომელთანაც ისინი ასოცირდებიან გეტყვით, რომ ესენი არიან ბირჟა მაფიის საქმის, მელიას საქმის, დეკანოზ მამალაძის საქმის და თბილავიამშენის საქმის მოსამართლეები. კლანი უნდა წავიდეს, სწორედ ასე აპროტესტებდნენ აქტივისტები და პროცესის შეჩერებას ითხოვდნენ. კონფერენციამდე განცხადება გაავრცელეს ამერიკისა და ევროკავშირის ელჩებმა და მიშელის შეთანხმებით აღებული პასუხისმგებლობები და ვალდებულებები შეახსენეს ადრესატებს. ისინი ამბობენ, რომ უზენაეს სასამართლოში მოსამართლეებისა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების დანიშვნის პროცესი დაუყოვნებლივ უნდა შეჩერდეს. წერილს წერილით უპასუხა პარლამენტის თავმჯდომარემ კუჭავამ თქვა, რომ საქართველოს პარლამენტი არ არის უფლებამოსილი დაელოდოს 2022 წლის საგაზაფხულო სესიას, იქ საკანონმდებლო ცვლილებებს და საბჭოში 5 ვაკანსია მომდევნო 1 წლის განმავლობაში შეუსებელი დატოვოს. დიპლომატების წერილს ოცნების თავმჯდომარე კობახიძეც გამოეხმაურა, მისი თქმით, რთულია ხანგრძლივი დროით ლოდინი, როცა საქმე დანიშვნების პროცესს ეხება. კიდევ ვინ და რატომ ითხოვს პროცესის შეჩერებას? ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ ეკა ბესელიასა და ანა დოლიძესთან ერთად, თუმცა საუბარს ვიწყებთ ლაშა ბუღაძესთან, მწერალი, დრამატურგი არის ჩვენი სტუმარი. მასთან ვისაუბრებთ დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე. ლაშას მივესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ჩვენ გვინდოდა ერთ კონკრეტულ სტუმართან გვესაუბრა აი ამ დღის მნიშვნელობაზე. დღეს რა ნახეთ თქვენთვის, რა იყო ყველაზე ეს ვთქვათ ამ გულის ამაჩუყებელი და დასამახსოვრებელი დღევანდელი დღიდან? კიდევ ერთხელ დიანა მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა გილოცავთ დღევანდელ დღეს 26 მაისს ეს მადლობა წარმოუდგენლად სასიხარულო დღეა, რომელიც სცდება რაღაცნაირად ყველანაირად კონტექსტებს, იმიტომ რომ 26 მაისი და დამოუკიდებლობის იდეა ცხადია მარადიული იდეაა და მართლაც უამრავი სენტიმენტალური და ამაღელვებელი მომენტი იყო თუნდაც დღესაც, ხო? იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს ჩვენ გამომდივართ ამ ჩვენი ასე ვთქვათ ყოველდღიურობიდან, ყოფიდან, პოლიტიკური თუ სოციალური თუ სხვაგვარი და ვაცნობიერებთ რაღაცნაირად აი ამ წამის უწყვეტობას, რაღაცა ისტორიის ჭეშმარიტების მომენტს, როგორც თქვენს მიხსენებული მერაბ კოსტავაცკი ამბობს თავის ცნობილ მიმართვაში 9 აპრილის ღამეს, ხომ, რაღაცა წამის დიდებულება, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც შეიძლება განიფინოს ისტორიულადაც. თქვენ აღნიშნეთ კიდეც დღეს მერაბ კოსტავას
დაბადების დღეა, რომელიც დაბადების დღეა და მართლაც სიმბოლოა 26 მაისისა ხო სხვებთან ერთად და ჩვენ შეგვიძლია ვთქვა ჩვენმა თაობამ, ჩვენზე უფროსებმა, ჩვენზე უმცროსებმაც რომ ჩვენ ისტორიულად მაინც ბედნიერ თაობას განვეკუთვნებით, იმიტომ რომ ჩვენ დამოუკიდებელ საქართველოში ვცხოვრობთ და ჩვენ 26 მაისს მიუხედავად ამდენი გამოწვევისა და ამდენი ეგზისტენციალური საფრთხისა აღნიშნავთ დამოუკიდებელ საქართველოში. მერაბ კოსტავაც კი, რომელმაც მთელი ცხოვრება შეალია დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას და 10 წელიწადი ის სასჯელს იხდიდა, სწორედ ამის გამო ისიც კი ვერ მოესწრა ოფიციალურად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას. 9 აპრილს მსხვერპლად შეწირულები როდიონოვის სამხედროების მკვლელების ნიშნებს ისინიც ვერ მოესწრენ, ხო, რასაც შეეწირენ ისინიც ვერ მოესწრენ დამოუკიდებლობას. აგერ ილია ჭავჭავაძე, რომლის განხორციელებული იდეაც არის, პრაქტიკულად განხორციელებული იდეაც არის საქართველოს დამოუკიდებლობა, სულ ეს მახსენდება ეს მაგალითი, შეიძლება ვიხსენებ ხოლმე რეზო გაბაშვილის მემუარებში და არა მხოლოდ მის მემუარებში აღწერილ ფაქტს, როგორ შეიტანა მისმა დისშვილმა კოტი აფხაზმა 1923 წელს სხვათა შორის ბოლშევიკების მიერ დახვრეტილმა საადგილმამულო ბანკის ფული, როგორც პირველი ბიუჯეტი ახალდაბადებულ საქართველოს რესპუბლიკაში, ხო, პირველ დემოკრატიულ რესპუბლიკაში პირველი ფული თუ შეიძლება კაპიტალი, ბიუჯეტი იყო რეალურად ილიას ბანკის ფული, ანუ პრაქტიკული ასე ვთქვათ რამ იყო საძირკველი ეს და აი ამდენი ადამიანი ვერ მოესწრო პრაქტიკულად დამოუკიდებლობას და ჩვენ კი მართლაც ბედნიერები უნდა ვიყოთ და დავაფასოთ და გავუფრთხილდეთ დამოუკიდებლობას. მაგრამ სხვა საკითხია, დიანა, თქვენ შესაშინისავად ისაუბრეთ, მოყევით ქრონოლოგიურად ეს ისტორია, ეს ისეთი ფილოსოფიური ერთგვარი აზრია, ხო, რომ არსებობს დამოუკიდებლობა, მაგრამ ვართ კი თავისუფლები. აი თქვენ როდესაც ახლა დასაწყისში საუბრობდით სასამართლოს შესახებ და იმ კლანის შესახებ. ბატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ ამის შესახებაც, იმიტომ რომ დღეს მართლაც აი 30 წლიან ჯაჭვში რა პრობლემაც ტრიალებს, ეს არის მუდმივად არა სანდო მარცაჯულება, მუდმივად სადაო მარცაჯულება, როგორც აი რაღაცა მთავარი შემაფერხებელი ამ გზაზე. უდავოდ, დიანა, აბსოლუტურად გეთანხმებით, ანუ სასამართლოში ჯერ არ მოსულა, ჯერ არ დამდგარა 26 მაისი. სასამართლო ისევ 25 თებერვლის კონტექსტშია ყოველგვარი ყველაზე დასამახსოვრებელი ფრაზა იყო პრეზიდენტის გამოსვლიდან, ვთქვათ ეს ნამდვილად, როცა კვინიტაძის შესახებ საუბრობდა, დღეს 26 მაისმა გაიმარჯვა 25 თებერვალზე. მთელი ისტორიაც მართლა ამ ორი თარიღის ბრძოლა ხომ არ არის ჩვენი, მათ შორის სასამართლო სისტემაში. ხო, თქვენ როგორც აღნიშნეთ, დასაწყისში ცხადია 26 მაისი საერთოდ აკრძალული თარიღი იყო 70 წლის განმავლობაში საბჭოთა პერიოდში და 25 თებერვალი კი აღინიშნებოდა როგორც გასაბჭოების ზეიმი და არა როგორც ქართველი ერის ტრაგედია და საქართველოს ტრაგედია. რაც შეეხება სწორედ აი ამას, იდეას, რომ შეიძლება ჩვენ დამოუკიდებლები ვართ, მაგრამ ვართ კი თავისუფლები არა ვართ. სასამართლო ისევ საბჭოთაა, სასამართლო ისევ ჯიბეში უძის სისტემას, სასამართლოს არადაარეღირს რომ გახდეს თავისუფალი, დამოუკიდებელი, არაპოლიტიზირებული, არაპოლიციური თუ შეიძლება ასე ითქვას, არა ოლიგარქიისა თუ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ელიტების მონობაში მყოფი. ჯერ კიდევ აგერ ცნობილი გამოთქმისა არ იყოს, მთავარი უსამართლობის განცდა, საიდანაც პრინციპში რაც არის მთავარი გამოწვევა ჩვენი თავისუფლებისათვის და 26 მაისის იდეისათვის, ხომ აგერ მე-18 საუკუნეშიც კი ცნობილი ამბისა არ იყოს, ხომ, როდესაც ფრიდრიხ დიდი ერთი გლეხის სახლს ანგრევდა, გლეხმა, როდესაც მეფესთან ვერაფერი გააწყო, ასე წამოიძახა, არაუშავს პრუსიაში სასამართლო მაინც არისო. და ფრიდრიხ პრუსიელი შეჩერდა, როდესაც ეს გაიგონა. ანუ მაშინაც კი იმ გერმანელ გლეხს, პრუსიელ გლეხს ჰქონდა იმის იმედი, რომ სახელმწიფო, როდესაც უსამართლოდ ექცეოდა, წავიდოდა და პრუსიულ სასამართლოში უჩივლებდა არც მეტი, არც ნაკლები ფრიდრიხ პრუსიელს. კი ბატონო, დღეს მოსამართლეები სხვათა შორის ამბობდნენ, რომ ბულინგის მსხვერპლები არიან და 6-7 საქმეზეაო საუბარიო, ასეთ ტიპის განცხადებას აკეთებენ, არ და შეიძლება ერთმა საქმემაც კი გადაწონოს თუ ის მნიშვნელოვანი მგრძნობიარე საქმეა. პარალელურად ლაშა კადრში ჩვენ თვალს ვადევნებთ რიონის ხეობის მცველები, ეს პროტესტის მონაწილეები ტოვებენ თბილისს და მინდა ამ თემაზეც აუცილებლად ვისაუბროთ თქვენთან.
უდავოდ ნამდვილად მეც ვფიქრობ რომ თქვენ ძალიან ასე ვთქვათ ეს პარალელი ძალიან სწორია ძალიან მართებულია მეც შინაგანად მიუხედავად იმისა რომ ამ დღების განმავლობაში უამრავი მოსაზრება მოვისმინეთ ამ მოსაზრების მიღმა არის ვთქვათ პროტესტისადმი თუნდაც ჩემი კერძოდ როგორც ერთი ადამიანისა მხარდაჭერა ამ ადამიანების მიმართ რომლებმაც სამართალი ვერ იპოვეს რომელთათვისაც თავისი გარემო თავისი სახლი მიწა არის ძალიან სათუთი და ივანიშვილის რეჟიმისთვის დამახასიათებელი პასუხი მიიღებს დღეს შეურაცხყოფა ტყუილი დაპირებები და ასე შემდეგ და ამ თვალსაზრისით მიუხედავად იმისა რომ ვიმეორებ შესაძლოა უამრავი აზრი არსებობდეს თქვათ და საერთოდ არ შევდივარ იმ დისკუსიაში იმიტომ რომ სრულიად არაკომპეტენტური ვარ აქ თქვათ ჰიდროელექტროსადგურები თუ ეკოლოგია როგორც უმთავრესი ღირებულება ამ დისკუსიის მიღმა ეს პროცესი ამ დისკუსიის რომელიც მათ შორის იმაზე საუბრის თემაც გახდა თბილისში ვის აქვს უფლება რაღაც კარვების გაშლის რაღაც აქამდეც დავიდა ზოგჯერ ეს დისკუსია აბსოლუტურად ძალიან სამარცხვინო ფსევდოელიტისტური კვაზიელიტისტური თბილისური რაღაცა სიმახინჯე რომელიც გულისხმობს რომ აქ ჩამოსულები და ადგილობრივების რაღაცა უფლებების და სუბორდინაციის ასე ვთქვათ განსაზღვრას ეს საერთოდ სიმახინჯეა თუმცა რატომ ვუჭერ ამ ადამიანებს მხარს განსაკუთრებით უპირველეს ყოვლისა ლიდერებს მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე დღის წინ მეც და ალბათ ბევრი თქვენგანი ძალიან შევშინდით ხო როდესაც ამ აქციაზე ჩვენ დავინახეთ აგრესიული ჯგუფები ასე ვთქვათ იდეოლოგიზირებული ჯგუფები რომლებიცთვისაც ნამდვილად არ არის საქართველოს თავისუფლება უმთავრესი ღირებულება პირიქით ისინი პოზიციონირებენ თავს როგორც რელიგიურ ადამიანებს როგორც პატრიოტებს როგორც ეროვნულებს მაგრამ ამ ყველაფრის დისკრედიტირებას და დევალვაციას ახდენენ და პლუს გარდა იმისა რომ მორალურად არიან ისინი მიუღებლები ახლა გვარებს აღარ ჩამოვთვლით ვიმეორებ მე რამდენად ლეგიონია მათი სახელი ფიზიკურადაც ისინი საფრთხის შემცვლელნი არიან ჩვენ დავინახეთ თქვათ ეს აგრესია სალომე ბარკერის მიმართ ზუკა ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეს ამ ბნელი აგრესიული ძალებისაგან ყოველთვის იყოს გამიჯნული პროტესტი რომელიც ორიენტირებულია ასე ვთქვათ გარკვეული პროცესების ჰარმონიზირებაზე და განვითარებაზე და თანასწორობის იდეაზე აი სოციალ-დემოკრატების მთავრობის ეს უნიკალური შესაძლებლობა ისტორიული რომელიც ბოლშევიკებმა წაგვართვეს 3 წელიწად ნახევრის შემდეგ ხომ ეს იყო დემოკრატიული საქართველო რომელიც ეფუძნებოდა თანასწორობის იდეას პარლამენტი სადაც პირველად მოხვდნენ ქალები საერთოდ ქალებს პირველად მიეცათ არჩევნებში მონაწილეობის უფლებას და საერთოდ დაბუზებელთა კრების წევრები და ეროვნული უმცირესობები ეს ხო ძალიან პროგრესული ძალიან განვითარებული სახელმწიფო იყო და წარმოიდგინეთ 3 წელიწად ნახევარი კი არა საერთოდ რო ქონოდა საერთოდ რო არ ქონოდა ისტორიულად 70 წელიწადი მაგრამ აი საქმეც ამაში მდგომარეობს ბულინგიო რო ახსენეთ თქვენ მოსამართლეებისა ჯერთი ამ ბულინგს როგორმე ისინი აიტანენ ნუ თვალთ მახსოვენ იმიტომ რომ ისე კარგად ეფერებიან მათ და ისე თმაზე ხელს უსვამენ რომ როგორმე დააბალანსებენ ამ ბულინგს ძალიანაც ახლა მათი მგზნობიარებუნებისა არ მჯერა მაგრამ რაც ყველაზე მთავარი აი რატომ მომწონს თუნდაც როგორც ერთგვარი სიმბოლო შესაძლოა მოგეჩვენოთ რომ ძალიან ესეთი პათეტიკური ვარ ან ზედმეტ ასე ვთქვათ ალეგორიებს ვხედავ ვთქვათ პრინციპში ძალიან ისეთ კონკრეტულ ამბავში მაგრამ მომწონს დიახ მომწონს მაკა სულაძის პოზიცია რომელიც აი გამმეორდები თქვენის ნებართვით იმ ეპოქაში იმ დროში თუნდაც ამ ჩვენს რეალობაში როდესაც ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ამის აღიარება და ჩვენ ცხოვრობთ საკმაოდ მზაკული და ჭკვიანური ოლიგარქატის პირობებში ივანიშვილის პირობებში სადაც ერთგვარ განაჩენად იქცა ჩვენი რეალობისათვის რომ ყველა იყიდება და ყველას აქვს თავისი ფასი ღირებულება რომ არ არსებობს თითქოს იდეალი და არ არსებობს თითქოს პრინციპი რომელიც შეიძლება ფულით და კონსუმერიზმით არ იყოს შეფასებული და განპირობებული დიახ ვიმეორებ ისე მიღმა ვარ ამ დისკუსიისა მაგრამ როგორც მაგალითი რომ აი ადამიანი იცავს თავის კარმიდამოს თავის ღირებულებას ვიღაცისთვის ეს კარმიდამოა ვიღაცისთვის არის წიგნი ვიღაცისთვის ეს არის რა ვიცი გალაქტიონის ლექსისა
არ იყოს ცნობილი ხომ რაღაც მამის მიერ დანატოვარი სახსოვარი თუ რა, აი რაღაც ღირებულება, რომელიც შეუფასებელია, რომელსაც ფასი არ აქვს. შეიძლება ვიღაცისთვის შეიძლება ძალიან ისეთი აბსტრაქტული პოეტიკა იყოს, მაგრამ ღმერთო ჩემო, სამყარო სწორედ ამით არის საინტერესო, რომ დიახ, იდეალები კიდევ არსებობს. შეიძლება ეს ვიღაცისთვის ეს იდეალი იყოს სასაცილო და მიუღებელი და საერთოდ რაღაცნაირად მარგინალურიც კი, მაგრამ აი ვიღაცა არ იყიდება. აი სოციალ-დემოკრატების მთავრობის წევრები, როგორც არ უნდა ვეთანხმებოდეთ ჩვენ მათ ისტორიულად თუ სხვა წესიერი ადამიანები იყვნენ ძალიან. ნოე ჟორდანია თვითონ პატიოსანი ადამიანი იყო, ხო? ანუ კორუფცია გამორიცხული იყო ამ შემთხვევაში. ეხლა სხვების და სხვების ჩამოთვლად შეიძლება კვინიტაძე ავიღოთ გენერალი, მაზნიაშვილი ავიღოთ, რომელი ერთი ეს პატიოსანი ხალხი იყო. აი რაც სიმახინჯე, რაც მოხდა შემდეგ საბჭოთა ტრადიციის და საბჭოთა კავშირის ისტორიისა და გამო, მოხდა შინაარსის, ანუ მორალ შინაარსის გამოშიგმნა. აი სტალინიზმაც გააკეთა. დღესაც ეს არის პრობლემა, ლაშა, როცა საუბრობთ რაღაც ოლიგარქატებელია, როდესაც ყველა და ყველაფერი იყიდება საბოლოო ჯამში. არა, საბოლოოდ არ მგონია რომ ყველა და ყველაფერი იყიდება, ასე არ არის და ეს ადამიანები თქვენთვის ამ ტიპის სიმბოლოები არიან, რომ ყველა და ყველაფერი არ იყიდება. ნუ მაგალითად ჩვენს ყოფილს მე ამას დავინახავდი დღეს, იცით, რატომ უნდა იყოს ეხლა თუნდაც ეხლა ამ დღეებში რომ უსმენ დებატებს, თუნდაც ამ საკითხს ეხა დიანა თქვენს დამერწმუნებით ჟურნალისტები ბრძანდებით და შეკითხვებს სვავთ. იცით რა, მაინც საბოლოო ჯამში საგნობრივი დისკუსია საბოლოოდ ვერ მოვისმინე. იმდენი ემოციაა, იმდენი ისტერიკაა, იმდენი აღელვება, იმდენი იმხელა სურვილია რომ რაღაცა წინასწარ განწყობების შესაბამისად ერთმანეთს გამოვუტანოთ განაჩენი ერთმანეთის თითქოს და მოსმენის გარეშე. ეს ახლა გულისხმობ რომ რაღაცა დიდაქტიკური პოზიციიდან არ ვლაპარაკობ, მეც მაქვს ეს, ხო? მეც რაღაცნაირად იმპულსურად შესაძლოა რომ რაღაცაზე შთაბეჭდილება გამოვიტანო, მაგრამ საბოლოოდ ხომ ჩვენ რაც ამ დღეებში დავინახეთ ის რომ არის ტოტალური პროტესტი საქართველოში. არსებობს 26 მაისი, რომელიც არის ერთგვარად ცერემონიალური 26 მაისი კი სენტიმენტალური პასაჟებით, ეპიზოდებით, კვინიტაძის როგორიც იყო დღეს კვინიტაძის დაკრძალვა ნამდვილად. ხო კი ბატონო, თუმცა მე ჩემი მოსაზრება მაქვს არ მინდო დისონანსი შევიტანო ამაში საერთოდ. მაგრამ თქვენ საინტერესოა დღეს ლაშა ბაქრაძეც წერდა რომ აი ნეშჩემგროვებლობა იქცა რაღაც პატრიოტიზმის საფეხურად და რასაშავებ და იქ სადაც აი ეს არის მათ შორის თემა. მაგრამ არ გინდათ დისონანსი გასაგები. კვინიტაძე იქ არ იყო დაკრძალული, მაგრამ კი დიანა თუნდაც ჩვენ მე მგონი გვისაუბრია კიდეც მაგალითად იგივე ლევილში ქართული პანთეონი არსებობს, ქართული სასაფლაო არსებობს, ლევილის შატო არსებობს, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს კუთვნილებაშია და მე მგონი არავის არ გახსენებია წლები და წლები აწლეულებზე რომ არაფერი ვთქვათ. იქ პირველი რესპუბლიკის დამფუძნებელთა მამების შთამომავლები ძირითადად ქალბატონები უვლიანი ქაურობას და აი ეს კერა, რომელიც პირიქით ძალიან მნიშვნელოვანი საელჩო ჩვენი ისტორიისა და კულტურისა და აწმყოს შეიძლება იყოს, ის ნიველირებულია და იგნორირებულია. და საერთოდ მე ვფიქრობ, რომ რასაჭიროა იმ პანთეონის, ასე ვთქვათ, გამოშიგნა, კვინიტაძე სხვაგან იყო დაკრძალული, მაგრამ და აქ ეს სხვა საკითხია, დისკუსიის სხვა თემა, ყოველ შემთხვევაში მეც ვფიქრობ, რომ აი ამ შესაძლოა რაღაც დროს და შესაძლოა კი არა, გარეგან სიმბოლოებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ბევრად უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ისტორიულ სახელმძღვანელოში, ისტორიის სახელმძღვანელოში მეტი დრო და ადგილი ეთმობა. კი ბატონო, ლაშა, თქვენ შინაარსზე საუბრობთ, კვინიტაძის ისტორიას, პირველი რესპუბლიკის და საერთოდ რა არის საქართველო, საქართველოს იდენტობა, დიანა, ამასაც უნდა გაუსვათ ხაზი. ჩვენ ყველა ძალიან შეგვაშინეს აი ამ შავრაზმელებმა და ხშირად ჩვენ ვეკიდებით დიდი ზოგი ამას ამბობს ერთგვარი ლიბერალების შიშია ეს რომ აი ქართული მიწა რო გვესმის და არ გავყიდით. იცით რა არის და ადამიანების კრიტიკა იმის გამო რომ ისინი ამბობენ რომ მე ქართულ მიწას ვიცავ, მე არ გონია რომ მაინდა-მაინც მხოლოდ ეთნონაციონალიზმი და ეთნოფაშიზმი უნდა დავინახოთ, იმიტომ რომ ღმერთო ჩემო, განა ასე არ ვსწავლობთ ისტორიას, განა ჩვენი პატრიოტული ლირიკა საბავშვო ბაღიდან რომ ცეკვავდა უმღერით და ან საზეპიროებს რომ გვასწავლია, სადაც ჩობილ ვარ, გავზდილ ვარ და ასე შემდეგ. განა კრიტიკულად ვამბობ, ეს დისკურსია ისტორიული, ეს პათეტიკაა, რა სიტყვის ქართველი რომ მიწას
იცავს, აბა რას იტყვის. ამით არის ინდოქტრინირებული ამ დისკურსით. აი დისკურსების ასე თქვა დახვეწა თუ გვინდა, მაშინ ბევრად უფრო შინაარსობრივად უნდა შევიდეთ. ისტორიის სახელმძღვანელოებში, ლიტერატურაში, სკოლებში, განათლების რეფორმაში, რომელიც ზედაპირის დონეზე დარჩა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა ის, რომ ჩვენ რაღაცნაირად იქ მოვძებნოთ განსხვავებები, სადაც არ არსებობს. ის იმიტომაც შეგვიძლია ჩვენ დამშავრებული ჯგუფების შინაარსზე საუბრობდით, ლაშა, რომ შინაარსია მთავარი ამ დღეში და არა ეს თარიღები, ცერემონიები და ასე შემდეგ. რისი დღე უნდა იყოს დღეს და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ სულ არის საუბარი, რომ ერთიანობის და ამის ნიშნები არის დღეს რაიმე თემაში მაინც. დიანა, მე ვფიქრობ, რომ არის საბოლოო ჯამში ჩვენ დავასრულეთ 30 წლიანი ციკლი დამოუკიდებლობისა, სრული 30 წელი შეიკრა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან დღემდე და ჩვენ რაღაც ახალ ეტაპზე გადავდივართ და მე ვფიქრობ, აი ამ 30 წელიწადში ძნელად წვალებით, მაგრამ პრინციპში ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ რაღაცა არის უმთავრესი ღირებულება, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობისათვის ასეა, რომ დამოუკიდებლობა მნიშვნელოვანი ღირებულება, მაგრამ 26 მაისია მთავარი დღე და მან 25 თებერვალზე ყოველ ჯერზე უნდა გაიმარჯვოს. ალბათ, რა ვიცი, რაღაც პრეზიდენტის სიტყვა გახდა ამ ციტატის, ასე ვთქვათ. ხო, პრეზიდენტიც უნდა ცნობიერებდეს, მე ვფიქრობ, თავისუფლების მნიშვნელობას, იმიტომ რომ 26 მაისი არ არის რაღაცა ფასადი, ეს არ არის უკაცრავად ამ სიტყვისათვის და ვიტრინა. პრეზიდენტი თუ აცნობიერებს, რომ ის თავისუფალი ქვეყნის თავისუფალი მმართველია და ოლიგარქია არ არის, ასე ვთქვათ, მისი ამ ოლიგარქიის მარიონეტების თეატრში არ არის ერთ-ერთი შემსრულებელი ძაფებზე ჩამოკიდებული. პრეზიდენტსაც მოწვევა აქვს წინ, რამდენად ის გათავისუფლდება ოლიგარქიისაგან. ჯერ მე მგონი 26 მაისს, როგორც ასე ვთქვათ, ზედაპირულ და ბიოგრაფიულ რაც დასაფასებელია, იმიტომ რომ ის ემიგრაციაშია დაბადებული და აღზრდილი და მისი წინაპრები ჩვენ ვიცით, როგორი ასე ვთქვათ, ჩართულები იყვნენ საქართველოს დამოუკიდებლობაში, დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში და თვითონ აღშენებლობით პროცესში, მაგრამ თვითონ ასაკურველია საქართველოს პრეზიდენტი ამ შემთხვევაში მე ვერ ვიტყოდი, რომ შეესაბამება მთლად 26 მაისის შინაარსს. არის კი ის თავისუფალი, ეს შეკითხვა მაქვს. მე ვფიქრობ, რომ ის არ არის თავისუფალი. თავისუფალი არ არის და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, ლაშას, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყო ამ თემაზე ჩვენი სტუმარი, მე მას დავემშვიდობები. ჩვენ კი წინ გველოდებია ანა დოლიძე და ეკა ბესელია, მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს და ვიდრე რეკლამამდე მინდა თითო კითხვა დაგისვათ, ეს არის დღევანდელი არჩევნები, დღევანდელი დღე, როგორც აი ძალიან მნიშვნელოვანი დღე და ცოტა ხნის წინ გამართული 4 მოსამართლის დანიშვნა. ეს არის თუ არა იმ ტენდენციის გაგრძელება, რასაც არის მუდმივი პროტესტი ქვეყანაში, მინდა ვკითხო ანასაც და ეკასაც. მოგესალმები დიანა, გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს. თქვენს გილოცავ. გილოცავ თქვენს მაყურებელს. დავიწყებ იქიდან, რომ დამოუკიდებლობის вас, როდესაც აღნიშნავთ, დამოუკიდებლობა ხომ არ არის უბრალოდ ფორმა, რომ ჩვენ ვიქნებით მარტო და ჩვენ გვერქვა საქართველოს რესპუბლიკა. დამოუკიდებლობა იყო შესაძლებლობა, არის შესაძლებლობა ჩვენ ვიცხოვროთ ჩვენი შინაარსით. ანუ შინაარსში იყო პრობლემა იმპერიებთან, ყველა იმპერიასთან და რუსეთის იმპერიასთან, რომ ჩვენ გვინდოდა ცხოვრება ჩვენი შინაარსით და უნდა მოგცემოდა შესაძლებლობა რეალიზება გაგვეკეთებინა ამ შინაარსისა და ამ თავარი შინაარსი რა იყო იმ პირველ კონსტიტუციაში ჩვენსაში სოციალური სამართლიანობა და თანასწორობა. ამის პირველი რესპუბლიკის ფასეულობები იყო სოციალური სამართლიანობა, თანასწორობა ქალსა და მამაკაც შორის, თანასწორობა ადამიანებს შორის და ნახეთ დღეს რა ვნახეთ ჩვენ გენერალი კვინტაძის გამოსვენების ცერემონიაში. იქ იყო ორი საქართველო, მე გავგიჟდი, მე იქ ვიყავი ასეთი ადამიანის პანაშვიდზე, კაცის რომელიც თუ ვინმეს ნანახი აქვს სურათებს, საერთოდ აზზე არ არიან ქოცნების წარმომადგენლები, ვის პანაშვიდზე იყვნენ. თუ ვინმეს რამე წაკითხულია კვინტაძეზე, ნანახი აქვს მისი სურათები, ყველა მიცის, ეს კაცი იყო ჯარისკაცთა შორის ჩვეულებრივი ჯარისკაცი. ეს კაცი სულ ჯარისკაცებთან აქვს სურათები და რა იყო? იქ იყო დიანა ორი საქართველო, ორი შესასვლელი. პრივილეგირებული დამსწრეები ამ საოცრება, პირველად ვნახე ეგეთი პანაშვიდი ბოლო წლების განმავლობაში
შემთხვევაში სამების ეკლესიაში ორი შესასვლელი იყო. აქედან შედიოდნენ ქოცების ჩინოვნიკები და აქედან შედიოდა ხალხი. აქედან შედიოდნენ ვერ მიდიოდნენ ნეშტან, ვერ მიხვიდოდნენ. ისთვის იყო ეს პანდეშვილი საერთოდ? ანუ ნახე, ჩვენი დამოუკიდებლობის პრობლემა რა არის? და ყველასი, ვინც დღეს დამოუკიდებლობაზე საუბრობს ხელისუფლების მხრიდან, მათ არ ესმით, რომ ამ დამოუკიდებლობას აქ შინაარსი და მოსამართლეებზე აუცილებლად მე მინდა ეკასთან გადავიდე და შემდეგ უკვე თქვენთან ერთად დავჩებით სტუდიაში. ეკა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. დღევანდელი დანიშვნები რამდენად არის იმ ტრენდის გაგრძელება, რომელზეც მუდმივად არის საუბარი სასამართლო სისტემაში და თქვენი პოლიტიკური ბიოგრაფიის, არ ვიცი, ბოლო წლების აქტივობის ნაწილი იყო სწორედ ამის წინააღმდეგ პროტესტი. დიანა, მოგესალმებით, ანას მივესალმები მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის და გილოცავთ პირველ რიგში დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, მნიშვნელოვანი დღეა და როგორი ირონიულია, როგორი მართლაც ტრაგიკულია, რომ აი ამ მნიშვნელოვან ამაღლებულ დღეს ყველაზე მეტი წუხი, ყველაზე დიდი ემოცია, ყველაზე დიდი ნერვები და ენერგია ბოლო წლებში და ეს არის ბევრი ბოლო წელი, რომელსაც ახლა აი ამ გადასახედიდან უმზე ესე იგი ვთქვათ, წაიღო აი ამ სასამართლოსთვის და მართლმსაჯულების ხელზე დაყენების იდეამ და საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან, როდესაც აი ფუნდამენტი იყო მართლაც ქვეყნის გამართული სასამართლო სისტემა, თავისუფალი სასამართლო, ადამიანის უფლებები, რომელიც ამის გარეშე ხდება, დღეს დამოუკიდებლობის დღეს დაამტყუეს მოსამართლეთა ასოციაციის შეკრება და ისინი ამბობენ თავარი არგუმენტი, ეკა, მათი ასეთია, რომ ისინი პროცესს ვერ გააჩერებენ და დიდხანს ვერ დატოვებენ უფუნქციოთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. რამდენად აქვს ამას საფუძველი? იდეანა, თქვენ კარგად იცით, ახლა ამ თემას ხშირად აშუქებთ და ძალიან კარგად იცით, რომ ეს ყველაზე უსუსური არგუმენტია, რაც კი შეიძლება მოიხმო. სულ მინიმუმ დღევანდელ დღეს მაინც უნდა აცდენოდა ასეთი სამწუხარო და ტრაგიკული სურათი. ხო, აი პატივი უნდა სცეს საკუთარ ქვეყანას. ამ დღეს ეს ერთი დღეა წელიწადში, როდესაც ყველაფერი ის, რაც შეიძლება მუქ ჭრდილებს სწავლებდეს, ეს გაცილებით უფრო მეტია თავისი შედეგი, ვიდრე მუქი ჭრდილი, არ დაამძიმო ამ დღეს და აი რამდენად არასახელმწიფოებრივია ეს მიდგომა, რამდენად არ არის პატივისცემა საკუთარი მოქალაქეების, მათ შორის ჩვენი ქვეყნის მეგობრების, რომლებიც ჩვენ სტრატეგიული პარტნიორები, რომლებიც მოუწოდებენ, ხო პირდაპირ იყო მოწოდება ამერიკის ელჩის, ევროკავშირის ელჩის, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის, რომ არ არის ეს დროული, არ არის ეს სწორი დრო შერჩეული და არ არის ეს ნიშნავს თუ არა, რომ მართლმსაჯულების რეფორმა ზოგადად ეს ვთქვათ, გარეგნულად ნორმალური ვთქვათ, კანონიც კი შეიძლება ყოველთვის იქნეს გამოყენებული, როგორც საუბრობდა ვახუშტი მენაბდის ციტატა წავიკითხე, რაღაც ფასადი არის, მაგრამ ამის მიღმა ყოველთვის არის ხვრელები, რომელიც აი ამ კლანს არ ასუსტებს, ანუ მუდმივად ისე მიდის პროცესი, რომ ისინი არჩებიან ძალაუფლების გარეშე. ხო, სამწუხარო სწორედ ეს არის, რომ მიუხედავად იმისა, რა დღის წესრიგია შექმნილი ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, რომ ყველა შეთანხმდა პოლიტიკური ნაწილი, საზოგადოება, საერთაშორისო პარტნიორები, თავად მმართველი პარტია, რომელმაც ხელი მოაწერა პრეზიდენტ ჩარლ მიშელის ინიცირებულ დოკუმენტს და ივალდებულა, რომ მართლმსაჯულების რეფორმას მიიყვანს ბოლომდე. აი, ყველა რო შეთანხმდა, აი ამ ფონზეც კი ჩვენ ხედავ მოსამართლეთა ის მცირე ჯგუფი, როგორ აკონტროლებს სასამართლო სისტემას. ეხლა არც მე, არც ანას არ გაუკვირდა ალბათ ის, რაც დღეს ვნახეთ ჩვენ და რასაც უყურებ. მე პირადად არ მქონდა სხვა მოლოდინი, ვიცნობ ამ ხელწერას, ვიცნობ ამ სტილს და რაღაცა ერთი და იგივე სცენარი და ერთი და იგივე შინაარსის მატარებელი ნაბიჯები, რომელსაც აქ ერთი მთავარი აზრი. მთავარი იყო დღეს შედეგად მიიღო ის კენჭისყრის შედეგად მიიღოთ ის არჩევა, ისეთი ტიპის არჩევა ადამიანების, რომელიც გარანტირებულს გახდიდა ისევ იუსტიციის საბჭოში იმ გარანტირებული ხმების, ანუ ქორუმის შენარჩუნებას, ხო? მათთვის არა აქვს მნიშვნელობა რა განწყობებია, რომ ორმაგად დაზარალდა ისევ სასამართლოს ეს დაზარალებული იმიჯი, რომ ამის გამო კიდევ უფრო კრიტიკული განცხადებები იქნება, კიდევ უფრო კვეთრი იქნება მათ შორის ევროკავშირის პოზიციაც, ხო, რომელმაც ცოტა ხნის წინ ელჩმა
თქვა, რომ ქვეყნისთვის გასაწევი დახმარებაც კი შეჩერდა იმის გამო, რომ წინაპირობა არის მართლმსაჯულების რეფორმა და ჩვენი ბოლო წლების, აი ხა ჩვენ 30 წლიან ისტორიაზე ვსაუბრობ და მე რო გადავხედე ჩემს წლებს დიანა, ხო, ახლა არც პატარა აღარ ვარ, 24 წელია მე პირადად რაც აი დავიწყე ადვოკატობა, იმის შემდეგ ჩემი მთელი 24 წელი აი ამ ბრძოლას მიეწყდა სასამართლო დამოუკიდებლობას და რამდენი ადამიანის, ხო, ეხლა რა ანაზის თქვენთან სტუდიაში და რამდენი უბრძოლია მას, რამდენი სხვა ჩვენი თანამოაზრის, რომელიც ამ იდეისთვის იბრძვის, იმიტომ რომ ყველას კარგად გვესმის დამოუკიდებლობა, ეს ხო არ არის ლოზუნგი. დამოუკიდებლობას აქვს თავისი ფუნდამენტი და სიმყარე. ის დგას ადამიანის უფლებებზე, ის დგას მოქალაქის კონსტიტუციური უფლებების დაცვაზე. ეს უფლებები ყალიბდება გამართული სასამართლო სისტემით და სამწუხაროდ ჩვენ დღეს ნახეთ იგივე სურათი, თუმცა არ მინდა რომ უიმედოდ დავასრულო. ეს მაინც დროებითი გაბრძოლებაა ძალიან ვიწრო კლანური ინტერესებისთვის, იმიტომ რომ აუცილებლად დასრულდება ეს ყველაფერი იმით, რომ ჩვენ ერთხელ გამართული და დიდი მადლობა ეკა ანადოლიძეს, ჩვენ მოусმენთ რეკლამის შემდეგ უკვე სტუდიით დაგიბრუნდებით. დროებით მალე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.